მიხა კოწერეთლის ანდერზე ლევილის სასაფლაოდან ცნობილი პოლიტიკური და საზოგადო მოღვაწის ნეშტს საქართველოში გადმოასვენებენ. საფრანგეთში საქართველოს სათვისტომოსთან ასევე წერეთლის ოჯახის წევრებთან და მეცნიერებთან მოლაპარაკებები უახლოეს მომავალში დაიწყება. ქართული პოლიტიკური და საზოგადო მოღვაწის გადმოსასვენებლად შექმნილმა სახელმწიფო კომისიამ დღეს პირველი სამუშაო შეხვედრა გამართა. მიხა კოწერეთელი გერმანიასა და სკანდინავიის ქვეყნებში საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დიპლომატიურ მისიებს ხელმძღვანელობდა. რუსული ოკუპაციის შემდეგ კი ემიგრაციაში საფრანგეთში წავიდა, სადაც 87 წლის ასაკში გარდაიცვალა. მიხეილ წერეთელმა მეგობარსა და თანამებრძოლს ანდერძი 1962 წლის 2 დეკემბერს მიწერა. ცნობილი ქართველი პოლიტიკოსი და საზოგადო მოღვაწე ამ დოკუმენტის დაწერის შემდეგ ზუსტად 3 წელსა და 3 თვეში სამშობლოდან შორს ემიგრაციაში გარდაიცვალა. შთამომავლები დიდი წინაპრის ცხოვრების ბოლო წლებს განსაკუთრებით მძიმედ იხსენებენ. მოხუცებულ ადამიანს, რომელსაც საშინელი ნოსტალგიით იყო შეპყრობილი ერთ ბოლო წლებში, ვერანაირად, ესე იგი, ხმას ვერ აწვდენდნენ, ვერ ეკონტაქტებოდნენ. ეცეთ რაღაც წერილებს აგზავნიდა მამიდა ჩემის ბარბარეს სახელზე. თანაც იმიტომ ბარბარეს სახელზე, რომ ის არ მუშაობდა და მას სამსახურებრივი დაბრკოლება არ შეექმნებოდა. ემიგრაციაში მყოფმა სხვა ქართველებმა მიხა კოწერეთლის ბოლო თხოვნა ნაწილობრივ შეასრულეს. მიუხედავად სამშობლოში ვერ გადმოასვენეს, მაგრამ თანამემამულეების გვერდით საფრანგეთში, ლევილში დაკრძალეს. საქართველოს ეროვნულ არქივში ჰარვარდისა და ლევილის ფონდები ინახება. ფონდებში მიხა კოწერეთლის რამდენიმე წერიlicაა. წერილებიდან ირკვევა, რომ პატრიოტულ პოლიტიკური ორგანიზაციის თეთრი გიორგის ლიდერი უცხოეთში აქტიურ საზოგადოებრივ საქმიანობას ეწეოდა. არქივში მიხეილ წერეთლის დაბადების და ნათლობის თაობაზე საეკლესიო ჩანაწერიცაა. მიხა კოწერეთლის შესახებ დოკუმენტები არსებობს არა მარტო საქართველოს იმერეთის სინოდის კანტორის მასალებში, არამედ აგრეთვე ჰარვარდისა და ლევილის კოლექციიდან ჩამოყალიბებულ ფონდებში, საგარეო საქმეთა სამინისტროს ფონდში, აკაკი ჩხენკელის ფონდებში. დაფიქსირდა როგორც ერთ-ერთი პირველი მსოფლიოში ეს ბრიტანეთის მეცნიერება მთელ მსოფლიოს გაასწორა. საუკუნეების შემდეგაც მსოფლიო ლიტერატურის უძველესი ძეგლის გილგამეშიანის წერეთლისეული თარგმანი აქტუალობას არ კარგავს. პირველი გამოცემა წლების წინ მეცნიერებმა შემთხვევით ბუკინისტებთან აღმოაჩინეს. ეს გახლავთ ერთადერთი ქართული თარგმანი, რომელიც ამ რანგის არის და გახლავთ მსოფლიოს სამეულში. ამასთანავე ამ თარგმანს აქვს ძალიან საინტერესო დანართი, რომელსაც მიხა კოწერეთელი პარალელებს აავლებს ილიადასთან, ოდისეასთან, ვეფხისტყაოსანთან, ხმალებრივ კომედიასთან, დანტე ალიგიერის. პირველ ქართულ უნივერსიტეტში კი აღმოსავლეთმცოდნეობის სკოლის ფუძემდებლის მემორიალური ნივთები და ხელნაწერებია. ეს არის მისი ფუნდამენტალური გამოკვლევა ხელნაწერი მიხა კოწერეთლის ვეფხისტყაოსნის შესახებ. მიხა კოწერეთლის აღდგენილი და დადგენილი ვეფხისტყაოსნის ტექსტი პარიზში 1963 წელს გამოუციათ. მოგვიანებით კი პოემის გერმანული პროზაული თარგმანის გაჩნდა. ქართულმა მეცნიერმა გერმანულად სულხა საბას იგავალაკებიც თარგმნა. მუდმივად იბეჭდებოდა სამეცნიერო ჟურნალებსა და პერიოდულ გამოცემებში. ყოველი მისი ქმედება, მისი სამეცნიერო მოღვაწეობა თუ პედაგოგიური, ეს იყო მიმართული თავისი ქვეყნის წარმოსაჩენად ევროპელებისთვის ეჩვენებინა, როგორი ღირსეული ერია საქართველო, რომელიც ნამდვილად იმსახურებს დამოუკიდებლობას. მიხა კოწერეთლის ნეშტს საქართველოში უახლოეს მომავალში გადმოასვენებენ. სპეციალურმა კომისიამ მუშაობა უკვე დაიწყო. ჩვენი ვალი არის, მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანები დავაბრუნოთ საქართველოში და როცა ვამბობ დავაბრუნოთ, მე გულისხმობ მოვახდინოთ მათი რეაბილიტაცია, მოვახდინოთ მათი პოპულარიზაცია ქვეყანაში, იმიტომ რომ მთელი წლების განმავლობაში, მთელი ამ 70 წლის განმავლობაში ხდებოდა მათი ღვაწლის, მათი არსებობის მიჩქმალვა და მაქსიმალურად დაკნინება. ქართველ ემიგრანტს სამშობლოში დაბრუნებისა და დამოუკიდებლობის აღდგენის იმედი ყოველთვის ჰქონდა. მიხა კოწერეთელი ერთ-ერთ წერილში წერდა, რომ ვერავინ მით უმეტეს მტერი ვერ შეძლებდა გაეწყვიტა მეხსიერების ძაფი აწმყოს წარსულსა და მომავალს შორის.